Mogu sam ovi te teše kada sam ovog vidi sa akcentima, tamo i ne sa vidi zelo, kada onda gada se moši sa kratu los kako su li kao širo biska, jer tjene bi sa mi je li kisao li minimal, uli kada si stace se više sa hem inicijativo za uvi sa obrept, gada se moši stumro, da organizaciji se tamo ću domali smo odgili, rajsa li poteli ani gortobe, mogu sam ovi kao ton rajsa, madlo borom gortobit, sako od nišno nema sa kitu trebno, s pikrop sa uvalite, čo ani ma kurobri su sa svojene ličnicac, უფრო ძალიან საინტერესო იქნება ის ინიციატივა, რომელზეც ახლა თქვენ მუშაობთ, შეიტანეთ უკვე პარლამენტში. რომ გითხრათ თავდაპირველად აი რა, რატომ არის მნიშვნელოვანი მინიმალური ხელფასის ოდენობის განსაზღვრა და რას სარგებლობს მოუტანს დასაქმებულებს ეს ინიციატივა? მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს და ამინდა ჩემი მხრიდან მადლობა გადაგიხადოთ გადაცემის მიძღვნისთვის ამ საკითხზე. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ორგანიზაციისთვის და ზოგადად ქვეყნისთვის ფიქრობ, მინიმალური ხელფასის სტანდარტი არის უკიდურესად მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ჩვენ მიმართეთ საკანონმდებლო ორგანოს. უკვე რამდენჯერმე მოქონდა ჩვენ ეს ინიციატივა, თუმცა ამ უწვევის პარლამენტს ოფიციალურად პირველად მიმართეთ. საქმე ეხება გარკვეულ ცვლილებებს კანონმდებლობაში და მინიმალური ხელფასის ისეთი სტანდარტის დაწესებას, რომელიც იქნება მიახლოებული ღირსეულ ანაზღაურებასთან. დღეის მდგომარეობით ჩვენი ინიციატივა გულისხმობს საშუალო ხელფასის 40%, რაც შეადგენს 636 ლარს. თქვენთვისაც და მაყურებლისთვისაც გასაგებია იყოს დღეს რა მოცემულობა გვაქვს ამ კუთხით, უნდა გავამახვილოთ ყურადღება იმაზე, რომ საქართველოში უკვე 1999 წლიდან მოქმედებს მინიმალური ხელფასის სტანდარტი და ის შეადგენს მხოლოდ და მხოლოდ 20 ლარს თვეში. ცხადია, ამაჩვენებით ჩვენ ვართ მთელ მსოფლიოში ბოლოდან მეოთხე ადგილზე და ევროპაში ბოლო ადგილზე მინიმალური ხელფასის სტანდარტის ოდენობით. რაც შეეხება მნიშვნელობას, მინიმალური ხელფასის ადეკვატური სტანდარტი განაცხადი მნიშვნელობის არის იმ უთანასწორობის შემცირების და სიღარიბის შემცირების მიმართულებით, რომელიცაც განიცდის ზღვის ქვეყანა. თუ შეხედავთ ჩვენ დამოსახლებას ყოველთვის, როცა იცნეს ინფორმაციას, ვაკვირდებით, რომ მუდმივად ფაქტობრივად საშუალო ხელფასი მიზდება, საუბრობენ გარკვეულ ეკონომიკურ წინსვლაზე, გარკვეულ ეკონომიკური პარამეტრების პოზიტიურად ცვლილებებზე, თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ მოსახლეობის ძირითად ნაწილზე ეს არ აისახება. არ აისახება, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან მაღალი სახელფასო უთანასწორობა, რასაც ზომავს ჯინის კოეფიციენტი, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვხედავთ რეალობა საქართველოში, როდესაც ერთსა და იმავე ქვეყანაში ცხოვრობს მაგალითისთვის 177 ადამიანი, ვისაც საშუალო ხელფასი თვეში შემოსავალი საშუალო დაქვს 500 000 ლარი, თუმცა ამავე ქვეყანაში ჩვენ გვყავს 13 000 დასაქმებული, რომელთა ხელფასი არ აღემატება თვეში ხელშესაძღებ 80 ლარს და უფრო ნაკლებს. უფრო მეტიც, ჩვენ ვხედავთ, რომ ფაქტობრივად 51 000 ადამიანი დასაქმებული ქვეყანაში იღებს უფრო დაბალ ხელფასს, ვიდრე არის საარსებო მინიმუმი, რომელსაც სახელმწიფო თვლის ყოველ თვეში. ეს ინიციატივა, რომელიც ჩვენ გვაქვს და ის ნიშნული, რომელზეც ჩვენ ვაპირებთ ამჟამად, ნიშნავს იმას, რომ თუ კი ის იქნება მიღებული და ხელფასების შესაბამისობაც იქნება უზრუნველყოფილი ქვეყანაში, ეს გამოიწვევს იმას, რომ 192 000 დასაქმებულს გააუმჯობესდება ის სტანდარტი, რომელიც დღეს აქვს. რატომ 40%? რა თქმა უნდა, ის შორს არის მაინც ევროპული სტანდარტისგან, რომელიც ამბობს, რომ ევროპული დირექტივა, რომის უნდა იყოს საშუალო ხელფასის 50 ან 60%. თუმცა ჩვენ ვითვალისწინებთ იმას, თუ სად იმყოფებით ამჟამად და როგორი ეკონომიკური განვითარების სტადიაშია ქვეყანა და ვფიქრობთ, რომ ეს 40% უნდა იყოს მხოლოდ პირველი ეტაპი და ჩვენი კანონმდებლობაში ცვლილებაც ამას მოიაზრებს. და შემდგომ ყოველწლიურად უკვე სამმხრივი კომისიის მიერ, რომელიც შედგება არამხოლოდ პროფესიონალების წარმომადგენლებისგან, არამედ ბიზნესის და მთავრობისგან, უნდა მოხდეს ინფლაციის მაჩვენებლის მიხედვით და სხვა ეკონომიკური პარამეტრების მიხედვით გადახედვა ყოველწლიურად მინიმალური ხელფასის სტანდარტის და შესაბამისად მისი კიდევ უფრო მიახლოება ევროპულ სტანდარტთან. რეალურად ეს არ არის რაღაც ისეთი რამ, რასაც ჩვენ ვიგონებთ და ვთქვათ, ჩვენი ინოვაცია არის, მთელი ევროპა დგას სწორედ ამგვარ სისტემაზე, რაც გულისხმობს იმას, რომ მინიმალური ხელფასის არ უნდა იყოს რაღაც მუდმივად და ყოველთვის უნდა ხდებოდეს პერიოდულად მისი გადახედვა და ცვლილებაც, თუ ეს ამის საჭიროება არსებობს, იმიტომ რომ რო არ აღმოჩნდეთ იგივე მდგომარეობაში, როგორშიც ახლა ვართ, რომ მოდესაც 1998 წლის მიღებული სტანდარტი ფაქტობრივად არასდროს არ გადაიხედა და დღესაც 20 ლარი გვაქვს ქვეყანაში მინიმალურ ხელფასად განსაზღვრული. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ამ ინიციატივის მხარდაჭერა ძალიან ბევრი ადამიანის ბედს გაამჯობესებს, შეამცირებს სიღარიბეს, რომელიც საკმაოდ მაღალია ქვეყანაში, თითქმის 20% უტოლდება. ჩვენ ვიცით, რომ სამწუხაროდ ასევე ჩვენ ვყავთ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც სწორედ სიღარიბის გამო, იმიტომ რომ იმყოფება სიღარიბის მიღმა ფაქტობრივად,
შენ წელბერ სახელმწიფოსგან ესეთი ფაქტო 644-მდე ადამიანი, რაც მაღალი მაჩვენებელი და მზარდი ამ ადამიანების მაჩვენებელი და საერთო ჯამში ფიქრობ, რომ ზუსტად ეს მინიმალური ხალხფასის სტანდარტი გაუმჯობესებს ყველაზე მოწყვეტი კატეგორიის ბედს, ანუ ვისაც აქვს დაბალი ხალხფასი და კარგია, რომ ჩვენ უფრო ოპტიმისტურად უყურებთ ამჟამად ამ ინიციატივას, იმიტომ რომ განსხვავებით წინა პერიოდისგან, მათ შორის წინა მოწვევის პარლამენტის დროს მოცემულობაც ჰქონდა, დღეის მდგომარეობით უკვე არსებობს ესეთი პილოტური მინიმალური ხალხფასის სტანდარტი სამედიცინო სექტორისთვის. თქვენ იცით, რომ 2023 წლიდან ყველა იმ ექიმისთვის და ექთნისთვის, ვინც არიან ჩართული საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამებში, დადგენილია მინიმალური ხალხფასის სტანდარტი საათობრივი ნაკვეთი. ამან მოქცა შედეგობრივად ის, რომ ფაქტობრივად 15,000-ზე მეტ დასაქმებულს დააუმჯობეს და ხელფასი გულისხმობდა ექიმებს და ექთნას. რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი და ამჟამად მიმდინარეობს აქტიური მუშაობა მთლიანად სამედიცინო პერსონალისთვის და ეხლა ჩვენ ინიციატივა გულისხმობს არასექტორულად დაყოფას დასაქმებულების, არამედ მინიმალური სტანდარტის დადგენას ზოგადად ყველასთვის. რა თქმა უნდა, ეს არ ცხავს იმას, რომ სექტორულ დონეზე, კომპანიის დაწესებულების დონეზე უკეთესი სტანდარტი იყოს და ეს, რა თქმა უნდა, მისასალმებელია პირიქით, მაგრამ ეს არის ის მინიმუმი, რის ქვემოთაც ადამიანებს არ უნდა ჰქონდეთ ხელფასი. აი, საინტერესო ქაპიტანო, რა ის არ შევაფასოთ, აი ეს უთანასწორობა, რაც დღეს გვაქვს და რა რეალობის წინაშე დღეს ვართ, სად ხვდებით ყველაზე მეტად, კერძო სექტორში თუ საჯარო სექტორში? რამდენად არის თქვა ორივეგან პრობლემა? აი, ზოგჯერ მართლაც ესე არის საზოგადოებაში ცალკმული და არა მხოლოდ საზოგადოებაში, მათ შორის პროფესორულ წრეებში, როცა ამ საკითხს ვაყენებთ ხოლმე, რომ თითქოს ეს კერძო სექტორის პრობლემაა. რეალობა ასეთი არ არის. რეალურად დაბალი ხელფასები, ეს არ არის მხოლოდ კერძო სექტორის პრობლემა, ასევე არის საბიუჯეტო დაწესებულებების პრობლემა. ჩვენ ვიცით, იგივე სკოლამდელი განათლება იქნება ეს, თუ სხვადასხვა მუნიციპალიტეტების, სხვადასხვა სიპები კულტურის განათლების სფეროში, რომელშიც ადამიანებს აქვთ ძალიან დაბალი ხელფასი. აქ განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს, მაგალითად, სამუსიკო სასწავლებლები 500-მდე მუსიკის პედაგოგი გაქვს ქვეყანაში და ფაქტობრივად მაქსიმალური ხალხფასი ამ ადამიანებისთვის არის 100 ლარი თვეში, ისიც უკავ ლაურეატი მოსწავლე და ჩვენ ყავს გარშემო ადამიანები, ვინც იღებენ ხალხფას თვეში 22 ლარს, 30 ლარს, და მათ შორის არიან ადამიანები, რომლებიც ამ ხალხფას ყოველთვიურად არიღებენ და მაგალითად ზაფხულის პერიოდისთვის, როდესაც ვიცით, ჩვენ ამ საგანმანათლებლო სფეროში ეს არის შვებლობების პერიოდი, ისინი საერთოდ ამ მინიმალურ და მიზერულ ანაზღაურებას ვერ იღებენ. ამიტომ ეს არ არის მხოლოდ კერძო სექტორის პრობლემა, ეს არის მთლიანად ორივე სექტორის პრობლემა ქვეყანაში და როდესაც ვსაუბრობთ ამ სტანდარტზე, ჩვენ მოვიაზრებთ როგორც კერძო სექტორს, ასევე საბიუჯეტო სექტორსაც. აი, ნებისმიერ ნაბიჯებს თქვა, რაც იგმო ხოლმე აქვს თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეები. აი, ამ შემთხვევაში თუ არის რაიმე რისკები ან რაიმე საფრთხეები, თქვა, თავად დასაქმებულების მიმართ ან დასაქმებულების მიმართ, რამდენად გაიზრდება, შემცირდება სამუშაო ადგილები? აი, ამ მხრივ თუ გაქვთ რაიმე სახის გარანტია? ჩვენ ამ საკითხზე ძალიან ბევრი წელია მუშაობთ და ძირითადი არგუმენტი ოპონენტების მხრიდან, რასაც ისინი აპელირებენ, როგორც ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე, ეს არის ის, რომ შემცირდება დასაქმების მაჩვენებელი, შეიძლება საერთო სამუშაო ადგილების დაკარგვის რისკი გაჩნდეს. თუმცა აქ არმი არ ამბობ ჩვენს პირად პოზიციას, შეგვიძლია ვნახოთ მსოფლიო სავალუტო ფონდის მონაცემები, ასევე მსოფლიო ბანკის მაჩვენებლები და არაერთი კვლევა, რომელიც ამბობს, რომ მინიმალური ხალფასის ადეკვატურ ოდენობას ან საერთოდ არაა გავლენა დასაქმებაზე, ან მას აქვს უმნიშვნელო გავლენა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რაოდენობის მინიმალურ ხალხას შევარჩევთ. უფრო მეტიც, ძალიან ბევრი სხვა მიმართულების ადამიანების გვაკრიტიკებენ, რომ ეს ძალიან ცოტა არის. ჩვენც რო დავდეთ ეხლა ინიციატივა, ადამიანები გვეხმაურებიან ხშირად, მათ შორის ისეთებიც, რომელიც ამბობენ, რომ ესეც არ არის საკმარისი. რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვთვლის, რომ 666 ლარი ეს არის ის სტანდარტი ქვეყანაში, რომელიც საკმარისი ადამიანის ღირსეული ყოფისთვის, არავითარ შემთხვევაში. მაგრამ აქ ისევ და ისევ ვითვალისწინებთ სწორედ იმ რისკ ფაქტორებს, რომელიც შეიძლება თან ახლოს ეს მაღალ მინიმალურ ხელფასს, თუმცა იმის დასაზღვრებაც, რომ რაღაცნაირად ეს 666 ლარიანი ხელფასი არ იყოს მუდმივად, არასოდეს არ გადაიხედოს, სწორედ ამას თავაზავთ, რომ ყოველწლიურად ისევ და ისევ გადავხედოთ ჩვენ ეკონომიკურ პარამეტრებს, როგორია მათ შორის ინფლაციის მაჩვენებელი და სხვა საკითხები და შემდეგ ვიმჯელოთ ამ მინიმალური ხალხის სტანდარტის გადახედვაზე და გაუმჯობესებაზე. ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი, ახლა
ჩვენი ქვეყნისთვის ვიცით, რომ ეს ევროინტეგრაცია ეს არის კონსტიტუციური პრინციპი, აღიარებულია ქვეყანა დიდი ხანი ამისკენ მისწრაფვის. ევროინტეგრაციის კონტექსტში ეს საკითხი არის უკიდურესად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ასოცირების ხელშეკრულება და განსაკუთრებით სწორედ სავაჭრო შეთანხმების ნაწილი აქტიურად საუბრობს ღირსეულ შრომაზე და ღირსეული შრომის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება იმათ შორის არის ღირსეული ანაზღაურება. რა თქმა უნდა, ოცლარიანი მინიმალური ცოდნასი წარმოუდგენელია ყოველგვარი ევროპული ინტეგრაცია, მაშინ როდესაც ჩვენ ვიცით, რომ ევროპის ქვეყნები თვეში კი არა, საათობრივ განაკვეთებზე არის უკვე წლებია გადასული და ნუდმივად იზრდება საათობრივი ანაზღაურების ტარიფი ევროპულ ქვეყნებში და ეს არის სწორედ საწინდარი ამ ღირსეული შრომის და ზოგადად ადამიანების ერთდროულობის გაუმჯობესების და აქაც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ მიმართულებით დავანახოთ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას რა არის ევროპული ინტეგრაციის მთავარი ბენეფიტი მათთვის რა შეიძლება ამან მოიტანოს სწორედ ეს გულისხმობს მათ ეკონომიკურ კეთილდღეობას პირველ რიგში ის, რომ ევროპული ინტეგრაცია და ევროპული სტანდარტები პირველ რიგში ადამიანების ყოველდღიურ ყოფაზე უნდა აისახოთ დადებითად და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო იქნება ეს თუ ნებისმიერი ორგანიზაცია ამ მიმართულებით გაკეთოს ხოლმე აქცენტები და არა იმ მიმართულებებით, რაღაც მინდა პოლიტიკურ თემებთან მიმართებით, რომელსაც კეთდება ხოლმე თუნდაც ევროინტეგრაციის კონტექსტში. ამიტომ ფიქრობ ეს ამ კუთხიდან სახელმწიფოს მხრიდან იქნება მნიშვნელოვანი ნაბიჯი თუ იქნება ეს ჩვენი ინიციატივა მიღებული და მხარდაჭერილი უკვე საკანონმდებლო ორგანოს მიერ. და საინტერესოა ასევე აი ბუნებრივი ალბათ ამ ინიციატივის მოსაზრების პროცესში ძალიან ბევრი კონსულტაციები გაიარეთ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებთან, აი რამდენად თუ ქონდათ შეხვედრები თქვა უშუალოდ გადაწყვეტილების მიღებიდან და რამდენად არის მზაობა და სურვილი რომ ეს საკითხი დაიძრას და დაიძრას და გადაწყდეს საბოლოოდ დადებითად. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ინიციატივის მომზადების პროცესში არაერთ საერთაშორისო ორგანიზაციას და ასევე საუკეთესო ქვეყნების პრაქტიკა გავიზიარეთ ცხადია და ამის მიხედვით შემოვიტანეთ ეს ინიციატივა და მთლიანად ჩვენი ინიციატივა ეყრდნობა სწორედ იმ ქვეყნების პრაქტიკებს, რაც ეს სტანდარტები უკვე მოქმედებს. რაც შეეხება გადაწყვეტების მიღებ ორგანოებთან კომუნიკაციას, რა თქმა უნდა, ეს ინიციატივა ჩვენ არაერთხელ დავაყენეთ სამხრივი კომისიის ფორმატში, სადღაც თავობა, ეს არის პრემიერ-მინისტრის სათათბირო ორგანო და ხუთი სამინისტროა წარმოდგენილი, თუმცა ასევე ჩვენ მქონდა შესაძლებლობა, რომ ეს საკითხი აქტიურად წამოგვეწია საკანონმდებლო ორგანოს წინაშე, მათ შორის სექტემბერში ჩვენ მქონდა ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა, კონფერენცია, რომელიც ასევე მნიშვნელოვან წილად ეთმობოდა მინიმალური ხალხასის საკითხს და ჩვენაც დავინახეთ საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებისგან, ყოველ შემთხვევაში იმ ადამიანებისგან, ვინც იკესრებოდა, მათ შორის იყო პარლამენტის თავმჯდომარე, ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე და იყო როგორც ოპოზიციის წარმომადგენლები, ასევე მართველი პარტიის წარმომადგენლები, ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ დავინახავს ის, რომ მათ არ აქვს საკითხის მიმართ მიმღებლობა და საუბარი რომ ამ კუთხით რაღაც ნაბიჯები გადადგან. შესაბამისად ეს გვაძლევს იმის საფუძველს, რომ გარკვეულწილად ოპტიმისტურად უყუროთ ამ ინიციატივის ხარდაჭერას. თუმცა ვნახოთ გვანახებს პროცესები, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს უკვე ძალიან ცუდი გამოცდილება იმის, რომ ეს საკანონმდებლო ინიციატივა არაერთ გზის ასევე ჩავარდა ასეთ საპარლამენტო განხილვების პროცესშიც და არა მხოლოდ ამ ფორმატში. ამიტომ ვნახოთ ჩვენი მიზანია, რომ ყველა მაქსიმალური გავაკეთოთ ჩვენი მხრიდან და აქ, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანის ხარდაჭერა არის გადამწყვეტი მნიშვნელობის ის, რომ საზოგადოებამ, ჩვენ ქვეყნის მოქალაქეებმა თუ მოქალაქეობის ანქონები და მნიშვნელობა არ აქვს, დავანახოთ სახელმწიფოს, რომ ეს არის ჩვენთვის პრიორიტეტული საკითხები და არა ის საკითხები, რასაც ისინი იხილავენ და რასაც ეთმობა ხოლმე როგორც წესი პოლიტიკური დღის წესრიგი სახელმწიფოში. ჩვენ ვხედავთ, რომ ფაქტობრივად ყველა ის კვლევა, რასაც შესწავლილი იქნა ადამიანების განწყობა და მათი მოსაზრებები საქართველოში იქნებოდა ეს საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ჩატარებული თუ ადგილობრივი ორგანიზაციების მიერ ჩატარებული, მოწმობს იმაზე, რომ საქართველოში პრიორიტეტული პრობლემები არის სწორედ უმუშევრობა, დაბალი ხელფასები, ცუდი სამუშაო პირობები, მიგრაცია და ასე შემდეგ და არა ის საკითხები, რითაც დაკავებულია როგორც წესი ჩვენი ხელისუფლება და ასევე ზოგადად პოლიტიკური სპექტრი. მხოლოდ ხელისუფლებაზე არ გავაკეთებდი აქცენტს, ზოგადად რაც ხდება ქვეყანაში, რაც ნამდვილად არ წარმოადგენს ქვეყნის მოსახლეობის არც ნომერ პირველ, არც ნომერ მესამე და ასე შემდეგ ინტერესს, საერთოდ არ არის ამ ადამიანებისთვის პრიორიტეტული. ამიტომ ჩვენ მაქსიმუმს გავაკეთებთ იმისთვის, რომ საკანონმდებლო ორგანოს ყურადღება მივაპყროთ იმ საკითხებს, რომელიც აწუხებს ქვეყნის მოსახლეობას. მადლობა დიდი. პრინციპში ეს იყო ჩვენ ბოლო კითხვაც, ფაქტობრივად შევარდებით იმ საკითხიც. ჩვენს მაყურებელთა მსმენელს შევახსენებთ, საუბრობდით საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანების ინიციატივაზე, რომელიც ღირსეულ მინიმალური ხელფასს ეხება, რომელიც დღეს პარლამენტში დარეგისტრირდა, გადაცემაში
სტუმრად თემაზე სასაუბროდ გვერთვება ორგანიზაციის თავმჯდომარის მოადგილე რაისა ლიპარდელიანი. მადლობა ძალიან დიდი საინტერესო აბა, ისმის წარმოდგენისთვის. კარგად ცხოვრობთ.